პირადობების საკითხსაც ვთქვათ თემას გავაგრძელებთ. კახა ასკურავამ ლანჩხუთის საკრებულოს ნაციონალური მოძრაობის წევრმა აღმოაჩინა ბრჭყალებში ეს რაღაც პირადობები და თქვენმა სამსახურმა სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტომ თქვენ კონკრეტულად დღეს გამართეთ ასე ვთქვათ ბრიფინგი და წარმოადგინეთ ის რომ არ არის ასკურავა მართალი. სოსო გიორგაძე არის ჩვენთან სტუდიაში. რა მოხდა სინამდვილეში თუ შეგიძლიათ რომ აკეთოთ? საღამშვიდობის. ასეთი ამბავი მოგვიყვა დღეს ლანჩხუთის საკრებულოს ნაციონალური მოძრაობის წევრმა. დაიწყო მან იმით რომ ოთხშაბათს არჩევნები გააყალბეს და ამაში გამოყენებული იქნა ყალბი პირადობის მოწვევები. შემდგომში ეს ყალბი პირადობის მოწვევები გადაიყარა ლანჩხუთის ნაგავსაყრელზე, ნაგავში სადღაც და ზუსტად კვირას იმ დღეს როდესაც თბილისში მართებოდა აქცია არჩევნების გაყალბების წინააღმდეგ, იმ დილის როცა ის აქციაზე მოგზანდებოდა, მაინდამაინც მაშინ მან ნაგავსაყრელში იქეკა და უხოი საოცრებამ აღმოაჩინა გაყალბებული პირადობის მოწვევა. როგორი ქარმა გადმოყარაოდა, არც ფტორი ჰქონდა, ხოლო საეჭო იყო რაღაც ვერსია. მოგლეთ მაინდამაინც ამ დღეს, მაინდამაინც როცა თბილისში მოდიოდა იმ დილით, მაინდამაინც მაშინ მოუწია ამ ნაგავში იქეკა და აღმოაჩინა ეს პირადობის მოწვევა. საუბარია 17 პირადობის მოწვევაზე, 17-ის შესახებ ინფორმაცია მეთქვან მაქვს და ასევე თქვენს ეკრანზედაც ჩანს. ყველა მათგანის პირადობის მოწმობა, რომელიც ეკრანზე ნახეთ და რომელიც მან წარმოადგინა, დაბეჭდილია 2010 წლამდე. უფრო მეტიც, ყველა ის ადამიანი, რომელსაც თქვენ ხედავთ, გარდაცვლილია 2008-2010 წლებში. შესაბამისად, მათი დოკუმენტები ამავე წლებშია გაუქმებული და ბუნებრივია არც ერთი მათგანის შესახებ ინფორმაცია არ გადაგზავნილა ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში და უფრო მეტიც, რა თქმა უნდა, ამორჩეულთა სიაში არ და ვერ მოხდებოდნენ ისინი. ესე იგი, რა გამოდის? ადამიანებმა, რომლებმაც სადღაც მოკრიბეს გარდაცვლილი ადამიანების პირადობის მოწვევები, ეს გახდა თურმე საფუძველი იმისა, მხოლოდ ეს აქვთ იმ მტკიცებულებად ახლა, რომ არჩევნები გაყალბა. მე მინდა გაჩვენოთ ძალიან საინტერესო საბუთი. ბიძაჩემი ჯემალ გიორგაძე გარდაიცვალა 13 წლის წინ. ჩვენ ოჯახი ვინახავთ მის ყველა ნივთს და ასევე მის დოკუმენტებს ახსოვრად. ეს არის 13 წლის წინ გარდაცვლილი ბიძაჩემის ჯემალ გიორგაძის პირადობის მოწმობა, რომელიც ჩემ ოჯახში ინახება, ბელქვიათ იმ ადამიანის სახსოვრად, რომელიც ჩვენთვის იყო ძალიან ძვირფასი. მე შემიძლია ეს პირადობა ახლა გაჩვენოთ და ვკითხულობ, ან ბევრ ადამიანს აქვს ოჯახში მისი გარდაცვლილი ნათესავის დოკუმენტი. ეს დოკუმენტი არის გაუქმებული, არც ერთ ბაზაში არ ფიქსირდება, არც ამორჩეულთ ერთიან სიაში ყოფილა, უბრალოდ ინახება სახლში. თუ ეს არის იმხლა იმის მტკიცებულება, რომ ვინმე მარჩევნები გააყალბა. ხოლოდ ასეთი საბუთები შეგიძლიათ უპასუხოთ ეს არგუმენტს, რომ რაღაც ადამიანი გარდაიცვლება, მე მოვისმინე იქ სანამ ეთერი დაიწყებოდა ეს დივერსია, რომ როცა ადამიანი გარდაიცვლება იმის თუ როცა მიდიან ისინი რაღაც არის რომელ დაწესებულებაში იმისთვის რომ გარდაცვალების ცნობა აიღონ, მათ უწევთ რომ დატოვონ პირადობის მოწმობა იმ ადამიანის. 5 წელია იუსტიციის სამინისტროში მუშაობ. აქედან 4 წელი უკვე სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოში. და შემიძლია დარწმუნებით გითხრათ, რომ გარდაცვალების მოწმობის სასახება დაუცინებელი არ არის ამ დოკუმენტის წარმოდგენა, იმიტომ რომ შესაძლებელია უბრალოდ ოჯახის წევრებს არ ქონდეთ ინფორმაცია, სად ინახავდა გარდაცვლილი ამ პირადობის მოწმობას, ან საერთოდ არ ქონდა. ან დაკარგული ქონდეს. შესაბამისად, ის კიდევ მათ მიერ მოგონებული ყალბი არგუმენტი იმასთან დაკავშირებით, რომ ეს დოკუმენტი თუცან იქვე არ წარადგინა გარდაცვალების მოწმობას, არ მოქცევენ, ან სიცრუე. იმიტომ რომ აქვე მაქვს ადამიან 13 წლის წინ გარდაცვლილი პიროვნების პირადობის მოწმობა, რომელსაც გარდაცვალების აქტიც ჰქონდა წაღებული, დასაფლავებულიც არის და ამ საფლავზეც გავდივართ ხოლმე ოჯახის წევრები. დიახვალ ამ ადამიანს, ამ კახას ყურავას პროკურატურის განცხადები დაიბარებენ დაკითხვაზე. მე იმედი მაქვს და ალბათ ლოგიკურად ისა რომ მას უნდა მოსთხოვონ აი ამ 17 პირადობის მოწმობის როგორც ნიფტკიცების წარმოდგენა. რა რესურსი არსებობს იმისი, ეს პროკურატურა დაგვიკავშირდა და კიდევ ერთხელ თქვა რომ ხვალ ჩვენ სტრაფი რეაგირება ქონდა, უბრალოდ ის არ მოვიდა დღესვეო. მე როგორც მოვკარყურე მისი მტკიცებით, ეს არის არა ნამდვილი პირადობის მოწმობები, არამედ შემდგომ ეხლა გაკეთებული ყალბი, ნუ აი ამ ტექნოლოგიით. თუ როგორმე ჩატარდეს ექსპერტიზა იმის დასადგენად, რომ ეს არის ნამდვილი, ანუ იმ ადამიანებს მართლაც ეკუთვნოდათ ეს პირადობის მოწმობები გარდაცვლილ ადამიანებს. აქ შემიძლია დაგიდასტუროთ, რომ ეს ყოველ
ყველა დოკუმენტი ნამდვილია, გაცემულია თავის დროზე, ოღონდ მხოლოდ 2000 წლამდეა ყველა გაცემული, ეკუთვნოდა ფლობელს, როცა ისინი გარდაიცვალნენ და აქტი დარეგისტრირდა, ყველა ეს დოკუმენტი გაუქმდა. თავის დროზე ის იყო ნამდვილი, თავის დროზე ის იყო იურიდიული ძალის მქონე საბუთი, უბრალოდ ახლა გაუქმებულია, რადგან მათი მფლობელები გარდაიცვალნენ. გაუქმების შესახებ, აი აქ თუ დააკვირდებით ერთ-ერთ თქვენს ეკრანზე გამოჩენილ სურათს, წერია: გაუქმებულია მიზეზი გარდაიცვალა. ეს არის ამონაწერი თქვენი ესეთი ბაზიდან. დიახ, რომელსაც ვაწვდით, ამ ბაზიდანვე ვაწვდით მონაცემებს ცესკოს, მაგრამ გარდაცვალების შესახებ ცესკოს არ ეგზავნება მონაცემები. აქვე ერთ-ერთ გრაფაში ნახეთ, ჩანს გაუქმების თარიღი დოკუმენტის. ყველა საწერია 2008 წელს. ეხლა შემდეგი კითხვა მაქვს. მე ძალიან მნიშვნელოვანი და თქვენის ტექნოლოგია როგორ მუშაობს იცით. მე რასაც ახლა თქვენ ყვები და რა ვერსიებიც მოვიშენ, მაქვს სუ ორი ვერსია. ან ერთის მხრივ ახლა ასკურავა თავის რაიონში ლანჩხუთში ეს ადამიანები, როგორც აი თქვენ გვაჩვენეთ თქვენი ბიძა, თქვენი სპირადობის მოწმობა, მოაგროვა ადგილზე რაღაცნაირად ეს 17 პირადობის მოწმობა ოჯახებიდან ითხოვა, რომელსაც მე ნაკლებად ჯერ ამ ვერსიის და არის კიდე მეორე ვერსია, რომ ეს პირადობის მოწმობები მართლაც იყო სადღაც ჩაბარებული, მოგროვილი რაღაცა უწყებაში და ფაქტია, რომ ეს ხდება 2008 წლებში, მაშინ როცა გარდაცვალება დადგა და შემდეგ თვითონ იმ სისტემიდან ესე თქვა, ეს არის თავის დროზე გატანილი, ან უფრო მეტიც, სწორედ ნაციონალური მოძრაობის მართლობის დროს, სწორედ იმ მექანიზმით, რასაც ახლა აკავდა აბრალებენ დღეს არჩევნების ჩატარების დროს საქართველოს ნებას და ცესკოს, რომ თვითონ არჩევნები გაყალბდა და თავის დროზე 8 წლებში 2012 წელს იგივენაირად ამ პირადობის მოწმობებით ხდებოდა არჩევნებზე ხმის ყალბად მიცემა. აი თქვენ როგორ უშვებთ იმის შესაძლებლობას, რომ შეიძლება ეს პირადობის მოწმობები გატანილი იყოს შიგნიდანვე სისტემიდან? შესაძლებელია თუ არა? პირველ რიგში უნდა შევთანხმდეთ იმაზე, რომ თავის დროზე როცა ეს დოკუმენტები გაიცა, უნებრივად წაიღეს ფლობელებმა. ამადგან ამ დოკუმენტების მოხვედრა როგორ მოხდა ნაციონალურ მოძრაობაში, ეს იყო გაყალბების მიზნებისთვის და ოჯახებში მოკრიბეს თუ ეხლა დაიწყეს ბოლო პერიოდში ამათი მოკრება გარდაცვლილის ოჯახებიდან. ეს ბუნებრივია ჩემთვის უცნობია, თუმცა ერთ საინტერესო საკითხს შეეხება. არა, მე მაინტერესებს ვერსია, რომ თვითონ თავის დროზე 2008 წლებში თუ კი ეს რაღაც სახელმწიფო უწყებაში მოხდა, ეს როგორც გარდაცვლილი ადამიანების პირადობის მოწმობა ჩაბარდა, ესე ვთქვათ, ხო? თუ შეიძლება და რომ ან ჩაბარ შეიძლება და რომ ჩაბარებულიყო და წესით უნდა განადგურებულიყო. და იქნება არ განადგურდა და გაიტანეს ეს ვერსია. აქვს ასეთი ბუნებრივია, თეორიულად ეს შესაძლებელია, რომ ამ შემთხვევაში მაშინ თვითონვე უნდოდათ ამ დოკუმენტების გამოყენება რაიმე მიზნებისთვის. არამედო უნდოდათ, არამედო 2008-ში თუ ეს ხდება, იმის მერე რამდენიმე არჩევნები იყო, 2010-ში იყო არჩევნები და 12-ში. დიახ, ეს გასაგებია ჩემთვის თქვენ რა ვერსიაზე საუბრობთ, თუმცა რა გააკეთეს მათ 2010 წელში? ამის მტკიცება შედარებით რთულია, ვიდრე იმის დღეს რა მოხდა. ფაქტია, რომ დღეს ამ ადამიანმა გამოიყენეს ძველი პირადობის მოწმობები, რომლებიც გაუქმებულია 2010 წლამდე ყველა აბსოლუტურად, იმიტომ რომ ყველა გარდაცვალება ამ პერიოდში არის დარეგისტრირებული და უბრალოდ შეძლეს ამ დოკუმენტების წარმოდგენა, როდესაც ჩვენ შეგვიძლია ყველა შევკრიბოთ ჩვენი გარდაცვლილი ნათესაობის ერთ ადგილს დავალაგოთ და ვთქვათ, რომ გაყალბთ. მაგრამ დავაზუსტებთ, თუ შეიძლება თქვენ კითხვასთან დაკავშირებით, რა განსხვავებაა დღეს იმ მოცემულობასთან დაკავშირებით, რაც იყო თქვა 2012 წლამდე. იმიტომ რომ თქვენ ახლა საუბრობთ, რომ მაშინ შესაძლოა ეს საბუთები გამოეყენებინათ თუნდაც გაყალბებისთვის. 2013 წელს საქართველოს იუსტიციის მინისტრის გადაწყვეტილებით და მისი ინიციატივით შემოღებულია ასეთი წესი, რომლის მიხედვითაც სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტო ცესკოს არჩევნების სისთვის მხოლოდ სახელს გვარს პირად ნომერს და მისამართი კი არ უგზავნის, არამედ ყველა ასეთ მონაცემს აყოლებს ბიომეტრიულ ფოტოსურათს. თითოეული ჩვენთაგანის, თითოეული ამ არჩევნის მონაცემი გამაგრებულია ბიომეტრიული ფოტოსურათით, რაც იმას ნიშნავს, რომ თითოეულ ადამიანს ახლავს ახალი სტანდარტით გადაღებული ფოტოსურათი და ვერც ერთი ადამიანი არჩევნებში მონაწილეობას ვერ მიიღებს, თუ მისი ფოტოსურათი თან არ ახლავს ამ ამორჩეულთა სიას. 2013 წლიდან მოყოლებული ასეთი მეთოდებით არჩევნების გაყალბება პრაქტიკულად შეუძლებელი ხდება. უფრო მეტიც, თითოეულ მოქალაქეს, რომელსაც ეს საკითხი საინტერესოა და უბრალოდ ეჭვი გაუჩნდა იმ ასე ვთქვათ, განცხადებების მერე, რომელიც ნაციონალური მოძრაობის ხოლმე მანამდე არასამთავრობო სექტორის მხრიდან იყო გაჟღერებული ქვეყანაში. თქვენ შეგიძლიათ ამის გადასამოწმებლად ძალიან მარტივ ხალხს მიმართოთ, ნუ დაგვიჯერებთ თქვათ ნურც ჩვენ, ნუ დაგვიჯერებთ ნურც პარტიებს, ნურც არასამთავრობო სექტორს. ყველა თქვენთაგან შეუძლია შევიდეს ცენტრალური საარჩევნო კომისიის საიტზე, სადაც არის ყველა ამ არჩევნის შესახებ მონაცემები შეყვანილი. ანუ ვისაც ჰქონდა უფლება მონაწილეობა მიიღო არჩევნებში და თქვენ ყველა ნახავთ, ვინც დაინტერესდებით, რომ ამ 17 ადამიანიდან არც ერთი
ამ ჩევთ ერთიან სიაში შეყვანილი არ ყოფილა. ეს არის ყველაზე ხილული თვალსაჩინო საჯაროდ ხელმისაწვდომი დოკუმენტი იმისა, რომ ეს არის სიცრუე, რომელიც გამოიყენეს არა კონკრეტული ადამიანების, არა კონკრეტული უწყების მიმართ, არამედ გამოიყენეს სახელმწიფოს და სახელმწიფო ინსტიტუტების წინააღმდეგ და მინდა განმარტო რატო. ეს მე არაერთხელ ვთქვი, რომ ვიზა ლიბერალიზაციის ფარგლებში შეფასების მეორე ბლოკი მთლიანად იყო მიმართული სახელმწიფო სერვისების განვითარების კომპეტენციის ფარგლებში და ეფუძნებოდა გაერკვიათ იყო თუ არა ქართული დოკუმენტები უსაფრთხო. სწორედ ამ ბლოკის ფარგლებში ევროკავშირიდან მოვლენილმა ექსპერტებმა შეაფასეს რა ქართული დოკუმენტების დამზადების, მოქალაქეებზე მათი გადაცემის, ფლობის, უსაფრთხოების წესები და სტანდარტები დაწერეს, რომ სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტო არის კარგად მართული ორგანიზაცია, სადაც საქართველოს მოქალაქეებისთვის დოკუმენტების დამზადება ხდება უსაფრთხოდ და ევროკავშირის სტანდარტების შესაბამისად. გასაგებია სოსო, მაგრამ ნახე ის არის ბრალდება, სწორედ იმაში მდგომარეობდა, რომ ამის მიუხედავად გვერდზე ჩუმად დამზადდა რაღაც საბუთები, მაგრამ აქვე ცოტა მარტივად რო უთხრა ტელემაყურებელს, აი იმ სახის პირადობის მოწმობით, რაც აქ გადაცული ბიზათქველის ფოტო მოიტანეთ, რატოა შეუძლებელი? ესე იგი ეს არის ნამდვილი, ისე როგორც ის 17 პირადობის მოწმობა, ანუ იქ არის ასახული ნამდვილი ადამიანი, რომელიც გადაცულია, რომელიც ფიზიკურად ვერავინ ვერ მივა მათ ნაცვლად ერთი და მეორე. ეს სახელი და გვარი საერთოდ აღარ ფიქსირდება ჩელთა სიაში. ყველას ამ ფუჩში შეუძლია დაჭრა, რომ აი ხა საბუთით ვიღაცა მისცეს ამას ხმა და ეს არის ცალსახა. ამ ხრივ ეს გასაგებია, მაგრამ მე მინდა ერთ დეტალს დავაზუსტე, ბოდიშკი ხთით. აა შემდგომში დღეს იმავე სიუჟეტში, რომელზეც თქვენ საუბრობდით, იყო ლაპარაკი, რომ სწორედ არა ელექტრონული პირადობის მოწმობები შესაძლებელია გამოყენებულიყო არჩევნების გაყალბებისთვის. მინდა ვთქვა, რომ პირველი ტურისთვის დაახლოებით 780000 ადამიანზე იყო ლაპარაკი, რომელიც ამორჩეულთ ერთენსეში არა ელექტრონული პირადობით. არამედ პირადობებით იყო. დიახ. 13000-ით არის შემცირებული მეორე ტურისთვის, 13000-ით არის შემცირებული მეორე ტურისთვის იმ ადამიანებთან რაოდენობა, რომლებიც ამორჩეულთ ერთიან სიაში მოხვდნენ არა ელექტრონული პირადობის მოწმობით. შესაბამისად, კი არ გაიზარდა პირიქით შემცირდა. ეხლა რამდენია დარჩენილი ისეთი ადამიანები, ვისაც აქვს ასეთი ძველი პირადობის მოწმობა? ძალიან ცოტა და გეტყვით რატო. სწორედ ასევე 2000. რამდენია ეს ცოტა? ზუსტი ციფრი შემიძლია მოგაწოდოთ კონკრეტულად ამ წუთში ზეპირად არ მახსოვს, თუმცა დარწმუნებით შემიძლია გითხრათ, რომ დაახლოებით 1,000,000-ზე მეტ ადამიანზე გაიცა 2013 წლის შემდგომ ბიომეტრიული საბუთი უფასოდ, იმიტომ რომ იუსტიციის მინისტრის გადაწყვეტილებით ცხადდება ხოლმე აქციები და თქვენ გახსოვთ, რომ გარკვეული ყოყმანიც კი იყო ხოლმე იმასთან დაკავშირებით, უნდა ავიღოთ თუ არა ბიომეტრიული საბუთი. უარესი გვახსოვს ამასთან დაკავშირებით. თუმცა დღეს მტკიცდება, რომ გადაწყვეტილება, იუსტიციის მინისტრის გადაწყვეტილება, რომ აუცილებელი ადამიანები ფლობდნენ ბიომეტრიულ საბუთებს, არის სწორი, იმიტომ რომ არჩევნების მაღალი სტანდარტების ჩატარება დგას სწორედ ბიომეტრიული საბუთების, ბიომეტრიული ფოტოსურათების და ელექტრონული მონაცემების დაცვას. აქვე რო გითხრათ, ვინ არის 9000 ადამიანი, რომელთაც პირველ და მეორე ტურ შორის ამორჩეულთა სია გაიზარდა? დიახ, მოგახსენებთ. პირველ რიგში უნდა აღვნიშნოთ, რომ ჩვენ პირველ ტურსა და მეორე ტურ შორის გადაცემულ მონაცემებში შორის სხვაობა არის სულ 13900. და არა 9000. 3900 ადამიანის სხვაობა გამოწვეულია შემდგომი გარემოებებით. პირველი ტურიდან მეორე ტურის ფარგლებში მოქალაქეების გარკვეული რაოდენობა დაემატა სიას, გარკვეული რაოდენობა გამოაყდა. ვინ გამოაყდა სიას? სიას გამოაყდა გარდაცვლილი ადამიანები, გამოაყდა ადამიანები, რომლებსაც აღარ აქვთ არც ერთი იურიდიული ძალის მქონე დოკუმენტი და გამოაყდა ადამიანები, რომლებსაც შეუწყდა საქართველოს მოქალაქე. იმავე წესით დაემატა ისეთი ადამიანები, რომლებიც გახდნენ სრულწლოვანი, ანუ მიაღწიეს 18 წელს, დაემატა ადამიანები, რომლებსაც მიენიჭათ საქართველოს მოქალაქეობა და დაემატა ადამიანები, რომლებსაც პირველად აიღეს და უკვე აქვთ იურიდიული ძალის მქონე. გასაგები, ეხლა მე მინდა პირდაპირ აი ცოტა გადაუხვიოთ ჩემი თემიდან და თქვენი ბიოგრაფია ვნახე, მე 2 წელია უკვე მუშაობთ აი ამ პოზიციაზე და ვანამდე მუშაობდით ასევე იუსტიციის სამინისტროში მოქალაქეობის საკითხთა კომისიის თავმჯდომარე. მოქალაქეობის სამსახურის უფროსი. ხო და აი ზოთ ამ ხრივ მაინტერესებს ჩვენთან არსებული ვითარება, ესე ვთქვათ, აი ეს უცხოელები, რომლებიც იღებენ მოწმობებს, რეზიდენტების ბინადრობის მოწმობებს და შემდეგ ალბათ ვიღაცები ამაზე დაყრდნობით რაღაც წლების შემდეგ ხდებიან მოქალაქეები. როგორი არის ეს დინამიკა? იმიტომ რომ ერთის მხრივ აი ეს ტენდენცია თუ გაგრძელდა, ჩვენ მხოლოდ აი ესეთ ადამიანებს კი არ მივიღებთ ძველი პირადობის მოწმობებით, არამედ მივიღებთ უთ ნატურალიზებულ უცხოელებს, რომელთაც ექნებათ საქართველოს მოქალაქეობა. როგორია ეს დინამიკა და რა რაოდენობის ადამიანებზე საუბრობთ ჩვენ? მოგახსენებთ. ესე იგი, ამ წლის განმავლობაში 2018 წელს გამოქვეყნდა მოქალაქეობის საკითხთა კომისიის ანგარიში, სადაც 2012 წლის მერე ყველა წელი ჩაშლილია
რამდენ ადამიანს მიენიჭა საქართველოს მოქალაქეობა, რომელი ქვეყნის წარმომადგენლები იყვნენ ეს ადამიანები და რის საფუძველზე მიენიჭათ მათ მოქალაქეობა. საბოლოო ჯამში დადგინდა, რომ 30,000-დან 35,000 ადამიანამდეა, ვისაც ამ 5 წლის განმავლობაში საქართველოს მოქალაქეობა მიენიჭა. დადგინდა და დადასტურებულია, რომელიც ასევე ანგარიშში ასახულია და ჩვენს ვებგვერდზეც არის ეს ანგარიში. 90% ვისაც ჩვენ მივანიჭეთ საქართველოს მოქალაქეობა დადასტურებულია, რომ არის საქართველოს მოქალაქის ოჯახის წევრი. შვილი და ძმა ან მეუღლე ან არის ოკუპირებული ტერიტორიიდან იძულებით გადაადგენებული დეონილი ან არის 90-იან წლებში საქართველოსთან მძიმე ეკონომიკური პოლიტიკური მდგომარეობის გამოწასვლა. დადასტურებულად შეგვიძლია ვთქვათ, თითოეული მათგანის ისტორია გამოკვლეულია და ზუსტად ვიცით, რომ მათი 90% არის ის ადამიანები, რომლებსაც ჰქონდათ სისხლისმიერი კავშირი, გენეტიკური კავშირი ჩვენ ქვეყანასთან, ისინი იყვნენ ჩვენი ქვეყნის შორები და ეთნიკურობის გრაფა არ ივსება. ცალკე ეთნიკურობის გრაფა არ ნიშნავს, მაგრამ ჩვენ გვაქვს ბაზა, რომლის მიხედვითაც შეგვიძლია გამოვიკვლიოთ მათი ნათესაური კავშირი საქართველოს მოქალაქეებთან. ესაც შეეხება მოქალაქეებს, მაგრამ რა შეეხება რეზიდენტებს? რა შეეხება ბინადრობის ნება? პირველ რიგში მიდავს ესეთი ადამიანი, რომელიც ლეგალურად ცხოვრობს ხო საქართველოში და რაღაც წლების შემდეგ ისინი განაცხადებენ რაღაც შემოიტანენ ხო? პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ბინადრობის ნებართვის ფლობა, ეს არის პირდაპირ საფუძველი საქართველოს მოქალაქეობის მინიჭების. გარდა ამისა, მათ მოითხოვებათ უკვე საქართველოს ისტორიისა და სამართლის ძირითადი საფუძვლების ცოდნა, რომელშიც ისინი ტესტირებას გადიან, ხოლო მათ შემდეგ მზადდება შესაბამისი დასკვნა, რომელიც შემდგომში ჩვენს მიერ იგზავნება საქართველოს პრეზიდენტთან. რაც შეეხება ბინადრობის ნებართვებს და ამ სტატისტიკას, დადასტურებით შემიძლია გითხრათ, რომ წლიდან წლამდე ეს მომართველობის რაოდენობა იზრდება ხოლმე. მიგრაცია არის ზოგადად ისეთი ფორმა, რომელიც დაკავშირებულია სხვა ქვეყნებში მიმდინარე ნეგატიურ პროცესებთან და ქვეყნები, სადაც ნეგატიური პროცესები მიმდინარეობს, არ არის სტაბილურობა, პოლიტიკური, ეკონომიკური მდგომარეობა უარესდება. ასეთი ქვეყნის მოქალაქეები მიისწრაფიან ხოლმე ისეთი ქვეყნებისკენ, სადაც უფრო მეტია სტაბილურობა, სადაც პოლიტიკური სიტუაცია უფრო სწორია. ამ ამბიციით ადამიანებს მოაცხოვრება. ესეც ასევე უნდა მოგვთხოვოთ და შეგვიძლია ხვალ გამოგვიგზავნოთ ეს ციფრი, იმიტომ რომ არ ჩემპიონებია ეს. და მახსოვს, შესაბამისად ქვეყანაში არსებული პოლიტიკური, ეკონომიკური მდგომარეობა, რომელიც უმჯობესდება, იზიდავს ისეთი ქვეყნიდან ადამიანებს, სადაც იზიდავს ტურისტებს და ტურისტებს მოყვება კიდე ისეთი ადამიანები, ვინც იგივე თავის თანამოქალაქეებს. თუმცა ერთ რამის მინდა ხაზი გაუსვა, ეს ისეთი საკითხია, ვეთქვი რომ ძალიან მოკლედ გიპასუხოთ. მიგრაცია არის სფერო, რომელიც შეუქცევადია. ყველა ქვეყანა, მიუხედავად იმისა, რომ ებრძვის არალეგალურ მიგრაციას, დღე დგება იმ რისკის წინაშე, რომ მათთან მიგრანტები იგზება, თუმცა თავი ამოცანა ქვეყნების ის კი არ არის, რომ როგორმე მთლიანად ჩაკეტონ ეს მიგრაცია, არამედ მიგრაციას აქვს თავისი დადებითი ეფექტები და მნიშვნელოვანია შემუშავებული იქნეს მიგრაციის პოლიტიკა ისე, რომ დადებითი ეკონომიკური გავლენები მოახდინოს, იმიტომ რომ ეს ადამიანები ძირითადად ვინც ახერხებს წასვლას თავიანთი ქვეყნად, ძირითადად ძლიერი ორგანიზმები არიან, შემძლე ადამიანები არიან, მათ შორის და გავედით უკვე ჩვენი კონკრეტული ნებიდან შორს. ძალიან დიდი მადლობა სოსო გიორგაძე, სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს თავმჯდომარე იყო ჩვენი სტუმარი.